ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი. ნაცარი ნაცრად და მტვერი მტვრად. შიმშილით უკვე დაუსუსტდი. კიდევ ერთხელ გავაგორებ გამოთელს და რაც იქნება იქნება. რა? ორი ერთიანი? თერთმეტი. ხედავთ? ჯეკპოტი მოვიგე. შვიდობით დოჯინა. შვიდობით ბერი კაცო. ეს რა ჯანდაბა? გამარჯობა უგი. ჯეკ, შენზე მითხრეს მოკვდაო. არა უშევს, ახლა მოკვდები. აბა მიდი გაძვალთხავებულო. მიდი. ხმალი მოუქნიე. წეცლი. ჯეკ, ფრილად. შვიდობით, ჯეკ. როგორ უბედაო ჩემს მეგობრებს ასე უდიერ მოპყრობას? როგორ და ასე? ნახე რა ჩაიდინე. ჩემი ჯიები. ჯიები. ჩემი ჯიები.